შემდეგ ქრონიკა კლავ პირდაპირ ეთერში ბრუნდება. Დღესაზე იმოდ გაიხსნა საქართველოს თეატრის, მუსიკის, კინოსა და ქორეოგრაფიის სახელმწიფო მუზეუმი. Ახლად გახსნილი მუზეუმი საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრმა დაათვალიერა. Სამინისტროს დაფინანსებით მთლიანად განახლდა შენობის შიდა ნაწილი. Გაიხსნა მუზეუმის მცირე საგამოფენო დარბაზი. Დაარსდა სარესტავრაციო განყოფილება, აღდგა მუზეუმის ბიბლიოთეკა და სამკითხველო დარბაზი. Სარესტავრაციო სამუშაოების დროს მთლიანად აღადგინეს შენობის უნიკალური გოთური ორნამენტები. Romelit chekna Georgi Kalandiam shetsvala situatsia ukiduresat dadebitat. Ak aris chveni namdvili saganzuri, chveni kinos teatris tsekvis musikis shemkhnelebis Iradi arhivebidan dacebuli, iradi nyuthebit damtavrebuli, sadgili minda populyaruli iqos akhalgazdobistvis, visat zainteresebs khelovneba da ragatsnairat, qvelanairat minda kheli sheuqo ai am masalebis publikatsiebis განსაჯაროებასა. Გაკეთდა შენობის საფუძვლიანი გამაგრება, გადარჩა მისი ისტორიული სახე და მუშაობა სრული დატვირთი დაიწყო მისმა საფონდო მხარემ. Მეორე ეტაპი მიზნად ისახავს უკვე საგამოფენო დარბაზების აღდგენას, ესეც ეს პროცესი წავა ძალიან გულდასმით, ყოველგვარი სიჩქარის გარეშე.